Ეხა ჩვენ სტუმრად გვეყოლება ადამიანი, რომელიც ნაცმოძრაობისთან დაკავშირებით მათი შეურიგებელი ოპონენტია სტუდიებში, ტელესტუდიებში და ისეც და სააკაშვილის მიერ რეპრესირებულიც არის, იმიტომ რომ არაერთი გარკვეული შეურაცხყოფა იქნა მიყენებული მათი მხრიდან. ომის ვეტერანი ბატონი დავით ახრახაძე გვეყოლება გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით ბატონო დავით. მოგესალმებით თქვენ ტელემაყურებელსაც მოგესალმები. ბატონო დავით, აი თქვენ როგორ შეაფასებდით აი იმ განვითარებულ მოვლენებს, რაც ხდება, ეხა ჭორვილათი მინდა დავიწყო. ესე იგი, რატო გადაწყვიტეს ამ სოფელ-სოფელში არული ამ ხალხმა ჯერ ბიძინა ივანიშვილი ეს ჭორვილაში მივიდნენ, მანამდე იყვნენ იქ ირაკლი ღარიბაშვილი სახთან იყვნენ და იქაც რაღაცას ესე იგი ცდილობენ რომ რაღაცა პროვოკაციები მოაწყონ. აი რა ხელწერა ეს ახლა რაღაც ახალი ტრენდი ამ სოფელ-სოფელში. ქალაქში საქმე არ გამოსდით, ხალხი ვერ გამოყავთ. ეხა სოფელში ცოტა ადვილია ხალხის გამოჩენა, იმიტომ რომ პატარა ისინი არის რაღაცა შუკაებს ეძახიან რაღაცა იქ და უფრო ადვილად ჩდება ხალხი. აი რა არის ეს ამ სოფელ-სოფელში არული ამათი მეშვეობა? ბატონო იყოს ახლა მაგაზე უკვე სერიოზულად საუბარი მართლა არ შეიძლება რა. მაგაზე უკვე სერიოზულად საუბარი მართლა არ შეიძლება. ნუ ეს ხალხი ამსტარია ჭკუას რა. მართლა აი მაგენის მოქმედება ლოგიკაში აღარ ჯდება. ნუ რა მე მგონი მოსავლოცად იყვნენ წასული იქ რა. ან ჰარე კრიშნას მიმდევრები არიან, ან დავითი ბოშათა ბანაკია და სოფელს მიემგზავრებიან, რაღაცა ვერ არიან და მართლა ვერ არიან. ეგეთი აი სერიოზულად მაგაზე ვერ ვილაპარაკი. მოდი რა პირდაპირ თქვა და ვიხუბროთ მაგაზე. იმიტომ რომ მაგენტას აი მაგ თემაზე, აი მაგენტას სერიოზულად როგორ შეიძლება ლაპარაკი? ან მეორე ყველაზე ცუდი ვარიანტი არის რომ მუხტი არალი და რაც ხარ სისხლი უნდა დაიღვაროს, რაღაცა უნდა უკნან, ვიღაცა მე ჩვენიანი ესე იგი დაიჭირონ და რაღაცა ესე იგი ან მუხტი აწვიონ და ან მიშას აუწიოს ფალბატონმა ინდიელ ბატონის ველაძის ქალიშვილს რო გავს. რა ქვია რაღაცა ან მუხტი აუწიოს ან რაღაცა აუწიოს, თორემ ესენი რაღაცა ვერ არიან და თავის ბატონზე ნამდვილად ვერ არიან. აი რა უნდა სოფელში მართლა რა. აი ჭორვილაში რა უნდა? რო ჩვენ გადავწეთო რაღაცა რა თბილისში ტელევიზია არ არის, ადგილი არ არის, ვერ დადგებიან, ვერ იყვირებენ. მაგრამ უბრალოდ პროვოკაციაზე იყვნენ ჩასული და ან რა ვიცი შეიძლება ახალი სარძლოა და დედამთილს აწონებს თავავს, რა ვიცი, აბა რა უნდა ვიფიქრო. მაგაზე სერიოზულად ვერ ვილაპარაკებ მართლა რა. ეს სოფო ჯაფარიძის რაღაცა ფენომენი, რაღაცა ეს მიშასეთ ქალები გამოელია თუ რა ხდება, არ ვიცი. ახალი სოფლი კარგად გვის და ეგ არის, ახალია და რა ვქო, ეგენი დაიღალენ წანწალი და ახლა ეს დაწანწალობს და რა ვიცი, ახლა იმგენმა სანდრამ ვერაცია მუხტი მართლა ის არის, რა ქვია, ჯაშუში არის. ისა რა ქვია, ჩამოყალიბებული ჯაშუშია, ნასტავლი ნამეცადინები და გაწვრთნილი ჯაშუში. იმან ვერაცია მუხტი და ტყილა ისწავლა მეგრული სიმღერები და ახლა სოფომ რაღა უნდა გააკეთოს რა ამ ღიმილიანის საქართველოს დედოფალმა. ისე ამბობენ რომ იმერეთში აპირებენ ახლა ჩამოსვლას მაგითია. ჯო არა სანამ ვიღაცას არ დაიჭერენ ჩვენიანს, მანამდე იწანწალებენ ვიღაცა გაუტეხავს თავს რა ქვია და ნუ ეს ხო ერთი სექტა არის რომ ნახავთ, ნუ ერთი და იგივე სექტა დადის. მაგრამ ნაცებს მინდა მიმართო პატარა ესენი რო არიან ეს შპანა ნაცები, შპინგალეტი ნაცები. ჯო წინ ზამანქანები მიგიძღოდათ, ნახეთ ამ დაქცეულ ქვეყანაში, თქვენი აზრით რო დაქცეულია ქვეყანა. წინ ზამანქანები მიგო 35000 დოლარზე ნაკლები ასეთი არისო. თქვენ დადიხარ ბიჭო ჰამბურგერი რო გიყიდონ, რა ქვია, გზაში და ხაჭაპური გაჭამონ და ორჯერ თუ გაჭამენ ხაჭაპური ხო მაგარი არის თქვენთვის. ამის გულის წინ დაძდევენ ამ 35000 დოლარიან ჯიპები და იმგენით. რამანქანები დაყობოდათ, ნახეთ, არა და იქცევა მაგენის აზრი ქვეყანა რა. ხო და ბატონო დავით, აი ხა თქვენ ამ სწორი შენიშვნა გააკეთეთ ეხლა. აი რუსეთში შოულობენ ფულს თან. ეს ეგერთი 35000-იანი მანქანები ეგერთია. და რუსეთში შოულობენ ფულს და ეხლა გამოდიან და რუსეთჩიო ფრენები რატო არისო და უვიზო მიმოსვლაო. ესეც ახალი ტრენდი არის. ანუ ლიაკა ხოშტარია, ერიცხება ყოველთვიურად. და მონაჯი გააკეთა, თვითონ ყველაზე დიდი მონები. ეს მეპირფალოსე გირჩი ჯაფარიძე რომ მონაჯის გააკეთებს მართლა. რა ვიცი, პორნოხაბში არის მისი რეკლამები განთავსებული, პორნო საიტებზე. აი მართლა ეხა აი თქვენი არ იყოს, ეხა ჩვენც ხშირად დასემ გონია ჩემი გადაცემა უფრო რაღაცა კომედიურ ჟანრში გადის, იმიტომ რომ აი ამაზე მართლა სერიოზულად ცოტა ძნელია ლაპარაკი რა. აი რა შეეხება რუსეთს, აგა ჩემზე მეტად რუსი ჯარისკაცი, რუსი ოფიცერი თუ ვინმეს ძურს არ ამგონია რომ არსებობდეს, მთელი ახალგაზრდობა გადიწარეს და მთელი სიძე ნახევარი იგი წამართვეს ცხოვრება და
აი ახლა მარტივად ვიტყვი, მაგალითს ვიტყვი რა, ჩემი ბიძაშვილი იყო რუსეთის მოქალაქე არის ბავშვობიდან, იქ დაიბადა, იქ გაიზარდა, იქ ცხოვრობდა მამაჩემი ძმისშვილი. ის იყო ჩამოსული მანქანით. ხო, ჯო ახლა იმას ესეთ ადამიანს რომ დახვდებიან, აგდა რუსი ხარო ეტყვიან. აი რა აი იდიოტები არიან, აი ესენი არ არიან. ბიჭო თუ რამე შნო გაქვთ, წადით და კიევში ეომეთ იმ რუსებს, თუ გაქვთ შნო. წადით და იმას დაქუია და ეომეთ, ეგეთ ხერსონთან ზაპოროჟიესთან საომარი ველის მეტი რა არის? დგანან აქ და აქ იმაშობიან დაძდევენ ვიღაცა იმას. ომს გამოქცეულ, რა ქვია, რუს, რომელსაც არ უნდა ომი, რა ქვია, და გამოიქცა სისხლის არ უნდა, უკრაინელის სისხლის დაღვალოს არ უნდა, გამოიქცა იქიდან და ესენი არ შემოუშვათ, ჯარში მოუშვათ, იქაბა და ომში გაუშვათ, ეს ურჩევნიათ. ანუ ესენი ვერ არიან თავის ბატონზე, ესენი ქართველმა შეიძლება მანქანით შემოვიდეს აქ და თუ თვითონ შემოვა, ეს ცუდია თურმე. ნახევარ მილიონი თუ 1 მილიონი ქართველი არის რუსეთში და რატო უმწარებენ იმ ხალხს იმას, რა ქვია, გზას, რატო უმრუდებენ, უცუდებენ გზას, რომ შორი გზით მოვიდეს, იწვალოს რაღაცეები და თვითონავი ჩამოვა ადამიანი და წავა. გეიმსო რუსეთი, რუსები თაგავრობა არ გავსებულა და უკრაინელი დეზერტირებით გიგეიუსო თუ ისე საქართველო. მე ახლა თქვენთან რაღაცაში არ თანხდები, თქვენი პოლიტიკური ზვიცით, მე უკრაინის მხარეს ვარ. უკრაინის მხარეს ვარ და აქ ჩამოსული უკრაინელი ბიჭო უყურებ ჩემში, ის არის დეზერტირი. ჩემთვის ის დეზერტირი არის და უკრაინის რუსი დეზერტირი, რუსი დეზერტირი. თქვენ იმიტომ მაინც არის დეზერტირი, რომ უკრაინელი არ მოკლას. გასაგე. ერთი რამეა კიდე, რომ აი ჩვენ საუბრობთ იმის შესახებ, რომ ამ რუსეთთან იმდენად ესე იგი ანომალიაში გადავარდნენ, სიუჟეტები გავიდა TV პირველზე. ქართველ კაცებს მიმართ მოწოდება გააკეთეს, რომ რუსებიო, ეს ქალები რო ჩამოდიანო, შიციის მატარებლები არიან, რომ ჯერ სადგა რა კვლევა ჩაატარეს, ასეთი ამა თუ რუსულად ლაპარაკი გონიათ, რუსი რუსულად ლაპარაკობს ბელორუსი, უკრაინელი და მთელი პოსტსაბჭოური სივრცე და ესე იგი იქამდე მივიდნენ, რომ აი თვითონ ეტყობა ეს ნაცექტის ქალები ვერ ქაჩავენ და რუსი ქალებთან არ წახვიდეთო, იმიტომ რომ შიც აიკიდებთო, რომ ესეთი პროპაგანდა იყო. აი მე ხა ვიღაცას რო ეთქვა, არ და ჩემი თვალით ვნახე, ეს გაუშვით კიდევაც სიუჟეტი. აი აქამდე მივიდი. მერე მიცენ, კაცო. როგორ? მერე მიცენ, რუს რაღაზე ახვეწებენ ამ რუსებს, მიცენ თვითონ. და აი ხა ეს ომზე თქვენ თქვით რა. და ეხა ეს ვეტერანებზე მინდა ვილაპარაკო. აი ჩვენთვის ეხა მე პირადად ჩემთვის მიუღებელია ქართველი კაცი, გინა ერთი, გინა მეორე მხარეს რო ბრძოლობს, იმიტომ რომ ჩვენ დასაკარგი ქართველები არ აყვავს რა და მე მირჩევნია რომ ჩვენ ისედაც გენოფონდი დაგვეწრით ამ აფხაზეთის და სამაჩაბლოს ომებში და ქართველები არ უნდა მიდიოდნენ საომრად უცხო ომებში, მაგრამ აი ეს გენ ისინი რომ გამოდიან მაგათი, აი ეს გენერალიტეტი, აი ეს ვინც აყავთ ამ ნაცებს რა და იგი ლაპარაკობენ იმის შესახებ, რომ აი უნდა წავიდნენ ეს ბიჭები, იგებენ ომს. აი მაგაზე რა აზრის ხართ თქვენ? აი მაინტერესებს. სიმართლეს გეტყვი, მაგაში მე და თქვენს გასხვავებული აზრი გვაქვს. რუსი არის ჩვენი იმპერია და მე სადაც უნახავ სიტყვაზე რო ვთქვა, რო შემეძლოს და ყაზახეთში იყოს, რომ შეიძლება ყაზახებს მივეხმარო და რო იყოს, რა ქვია, იაპონია რუსეთის ომი რო იყოს, იაპონიას მიერ ყავდა. არ ვიზიარებთ მაგ პოზიციას, რომ უნდა წავ. არა, მე იმ პოზიციას ვიზიარებ, რომ ისინი ჩვენი იმპერიები არიან რუსები, მაგრამ არა, გავიგე, მომისმინეთ, მე ამ შემთხვევაში ყველა განსხვავებულ პოზიციას ჩვენ უთმობთ ეთერს გაზია ლაპარაკი, მაგრამ თქვენ პირადად ვიზიარებთ იმას, რომ ქართველები უნდა წავიდნენ და იომონ იმ ფონზე, როდესაც ჩვენი კი. ვერა ამას ვერავის ვერ დაავალე პირველ რიგში ქართულა საქართველოსი უნდა იომოს, მაგრამ თუ ვინმე წავიდა და დავადებულებ, იცით რატო? აი ხა ჩვენ თუ კანონმორჩილი ადამიანები ვართ, სისხლის სამართლის კოდექსში წერია, რომ უცხო ქვეყნის ომებში, ეხლა კანონში წერია, ანუ სახელმწიფოს აქვს ვალდებულება, რომ მაგალითად თუ კი აი მაგალითად გინა სადაც წავიდეს, უკრაინაში კი არა, ბანგლადეშიც რო წავიდეს, თუ ეს არ არის ქართული, ეხლა ქართველები ომობენ უცხო ქვეყანაში, ეს არის მისიები, ანუ იმ მისიაში თუ ომობს, ეგ სხვა არის, იმიტომ რომ იქ ქართული ჯარი ომობს, მაგალითად ავღანეთში, ერაყში, აი მცხელწერტილებში, ეს ნატოს ეგიდით, ეგ სხვა არის. მაგრამ როცა შენ მიდიხარ, კანონით არის აკრძალული ეს ყველაფერი. არა, მე ეს მაგალ კანონი ხანდახან იმით ვარ რომ უნდა დავარგოთ, იმიტომ რომ მაინც რაღაც არის კანონში ლაფსუსები. მე არ ვეთანხმები რას? მე არ ვეთანხმები რას, რომ ეს ძალით არავინ არ უნდა დავიდეს იქ და დაქირავებული არ უნდა, აი დაქირავებული სტატუსი თუ არა აქვს, კანონს არ არიდებს. ესე იგი ამ დროს გვერდს არის რაღაცები, რომ
მაგრამ აღარა რუსი ჩვენ ინტერია და რუსთან მე ომი ნუ გასაგებია მე არ გეთახმებით ბაგაში ნუ ბაქტებაში ვერაფერ ჩვენ ვერ თახტები და ვიცით ეს ეს აზრი მაგრამ აი იქიდან ვიღაცა მოგვიწოდებს და ჩვენ ვარ და ის ტანკები ჩემოვალ და რაღაცა ჩემოვალო და ატიონ ერთი ადგილი აქ ქართველები ვარ ჯერ კიდე რა ჯერ კიდე შეგვიძლია გასაგები ამ ნაცმოძრაობასთან დაკავშირებით იმდენი ვიმოთ რომ ნაც ხელისუფლება რო არ მოვიყვანოთ სათავეში და ეს ნაც ხელისუფლება არის ჩემთვის იგივე რუსეთი ისე ჩვენ გვიძახია რუსებს მაგრამ ჩემთვის არიან ისინი რუსები მე მაქვს ასეთი ფოტო ნანახი და დევს ინტერნეტში თუ საჭიროა განახებ ნუ ძალიან საინტერესო თემა არის და სანდრა 92 წელი ივლისის თვე 93-ამ აფხაზეთის ომი დაიწყება იყო სოხუმში. მაქვს ამისი ფოტოც, მასალაც. აი რა უნდა ომის დაწყების, როგორ ყველაფერი შემთხვევით ხდება? და თან რუსეთიდან ჩამოსული აფხაზეთის ომის წინა თვეს სოხუმში აღმოჩნდა და შემდეგ შემთხვევით კიდევ მიშა გაიცნო და რაღაცა, ნუ ესეთ რაღაცები შემთხვევით არ ხდება და ბოლო დადებით სოციალურ ქსელში და ჩვენს გამოვიყენებ მე დავდე რამოდენიმე ჯერ დავდე და ამას წინათაც დავდე სხვათა შორის და სხვათა შორის ეს ფოტო მისმა მამობილმა დადო მე კი არა მისმა მამობილმა ქუთაისში მამობილი რო ყავდა ნუ ვინც ადრე ყველაზე ადრე კაცი ვინც გაიცნო ქუთაისში ფიროზა არის ასეთი კინტურაშვილი აი ამ კაცმა დადო პირველად და მე იქიდან მაგ მის გვერდიდან აღებული და ეს ფოტო არსებობს როცა ისინი ელექტრიჩკით მიდიან სანდრა და მისი ბოიფრენდი ამ მამობილთან ერთად იმაში რა ქვია სოხუმში ელექტრიჩკაში ეს ომის წინა თვეს და როგორ ხდება ასე მაინდა მაინც ა მოიცა სააკაშვილამდე მაგას აქ ვიღაცა ყავდა ბოიფრენდი ქართველი და იმასთან არა ბოიფრენდთან იყო ჩამოსული და აქ მამობილი ყავდა მაგას წესერი კაცი არის და რაღაცა რა ქუთაისელი კაცი არის და ეს ბოიფრენდი ვინ იყო მაგის სააკაშვილი რა ვიცი წერია იქ სახელით წერია სახელით წერია იმაზე ფოტოზე თვითონ მამობილმა დაწერა სახელი ნუ ესენი იყვნენო და ერთა ჩამოვიდნენ რა ქვია რუსეთიდან, მერე წავიდნენ აფხაზეთში და ცოტა ხანში აფხაზეთის ომის დაიწყო. მერე სანდრა წავიდა მაშინ სახაზა ჰოლანდიაში, ამერიკაში გაიცნო მიშა და თუ ასე მასკრა და ეს რა აგენტურა არის, სანდრა აგენტია და სანდრა რომელიღაცა არ ამგონია რომ მარტო მე მგონი რომ უფრო მეტად რუსეთის აგენტიცა, მე ამაში ვარ უფრო გაწილებული. ძროობას დაუბრუნდეთ ისე. აი ხა ეს ხალხში როგორი განწყობილებებია მაგალითად ქუთაისში. აი ლო ლაპარაკობენ რომ კი ხელისუფლება რა თქმა არ მოსწონთ მაგრამ ნაცები უბრალოდ ლიდერები არ არის დასუსტა პარტია და ამიტომ ვერ გამოხატავენ ისე აქტიურად პოზიციაზე ამიტომ რომ მარგინალურ ჯგუფთანო არ უნდათ დაკავშირებაო ამ ნაცებსო თავიანთი გარკვეული გამოხატულებებისო ანუ არის ქუთაისში მაგალითად იმერეთში ნაცმოძრაობას თუ ყავს ხარდამჭერი დღეს იმ ფონზე როდესაც უამრავი მაგათმა დანაშაულებები ჩაიდინეს არის კიდე ხარდამჭერა მაგ გუნდის მიმართ მე თვითონ არჩევნებზე ყოფილვარ კომისიაში ყოფილვარ და მინახია რომ აი მე დაშაურაცხობას ნამდვილად არ ვაყენებ მაგრამ აი ძულის რომ მოდიან მოხუცები აი ის მოხუცები მოყავდათ დაჯგუფებით ესე იგი ჯგუფად მოყავდათ არჩევნებზე აი ზომბებივით რომ მოდიოდნენ და სახლიდან რომ არიან გამოსული, აი ესეთი ხალხი მოყავდათ. თორემ მე ჩემ სანაცნობოში, ჩემ საახლობლოში, ხო? აი სანათესაოში არ ყავს ნაცი. სამეზობლოში არ ყავს ნაცი. აი წარმოიდგინე, სამეგობროშიც არ ყავს ნაცი. ნუ შეიძლება რაღაცა რამოდენიმე ადამიანი იყოს რა, რამოდენიმე. სულ რაღაცა ფიზზე ჩამოსაფრელი ამხელაკალაკი, ნახევარკალაკს ვიცნობ და აი თვითონ ნაცმოძრობის წევრები რო არიან იმად გარდა ჩემ გარშემო წრე რაც არის იქ ნაცი არ ყავს მაგრამ ამ არჩევნებზე რაღაცნაირად გამოიყვანებენ ამ პენსიონერებს ამ იმგე საერთოდ რომ არიციან დასაძლევენ მარტო 5 ნომერო იციან და აი ესეთი სიტუაცია ეს მის ბიშა რომ მოგდეს და მაგას უთხანო 20 ნომერო შემოხაზდე ისინი მოვლენ და მაინც ხუთ შემოხაზდავენ არიცი არა ისინი მიჩეული არიან ხელი მარტო 5 ანსერს რა ისეთი ხალხი ყავს ნაცები რა აი ზოგს აი ძაღლი რო ყავს ხუთ ჯერ ყებს აი აი ესეთი ნაცები არიან, რა ქვია, რამოდენ სექტა არის რა. ჰარე კრიშნასავით არიან, რომ დადიან და არავინ არაფერს არ აქცევს ყურადღებას რა. თორემ ნუ ახლა ოცნებაზე ზოგი უკვაყოფილია, ზოგი უკვაყოფილი ამარა, ოცნებაზე უკვაყოფილი იმით ვართ, რომ ჩვენი მარტო ისრაელის რკინის გუმბათი აქვს ჩვენ თურმე ინარი პოლიას, რა ქვია, ღარიბაშვილის რკინის გუმბათია თურმე საქართველოსი რა. ღარიბაშვილის დიდი ის არის, რა ქვია, წვლილი რომ ქვეყანაში მშვიდობაა და ის ხალხი რომელიც ოცნებაზე არის გაბრაზებული ახლა შინაურობაში ლაპარაკში და საუბარში რომ მოდის
რო აი ღარიბაშვილმა, აი ღარიბაშვილის და ამ მშვიდობის თემით რო საღოლ აი მალადეც ოცნებასო რა. რო ეს სიტუაცია, მშვიდობა არის ჩვენთვის ძალიან პირველ რიგში. მშვიდობა ნიშნავს ზაამბევს რა. აი თქვენ როგორ ფიქრობთ? თქვენ ხართ მეომარი ადამიანი, ხო, ომში ბრძოლობთ. Ra, ehla, ra, daitskes akhali kampania uke, ehla, es Ukrainis temam gadaitsia ukan, upro. Es Israeli Palestinis dapirispireba uke undat ro ai akats magis ragatsa garkveuli gamozakhili iqo sakartveloshi, anu dges datsves Israelis drosha, mere ik universitetshi moatsqoes ragatsa tavdasma iranelebzeo, anu თქვენ როგორ ფიქრობთ? ჩვენ რა პოზიცია უნდა გამოვხატოთ ამ ომში? ხომ არ ჯობია რომ გარკვეულწილად არც ერთი მხარის პოზიცია არ დავიჭიროთ, იმიტომ რომ გარშემო მუსულმანური ქვეყნებია, რომლებიც ამ ამერიკის მიმართ არიან უარყოფითად განწყობილი და ეხა ამერიკა მხარს უჭერს ისრაელს, ხო? და ახლა როგორ ეთი ვიღაცის შიშით, ვიღაცის შიშით სიმართლესაც დავკარგავთ, ასე რომ ვთქვა, რომ ვიღაცა მუსლიმანების შიში ჩვენ მთელი საუკუნეები არ ქონია და არ მოც ახლა გვექნება რა. ვიღაცის შიშით სიმართლე კი უნდა ითქვას ახლა, მაგრამ ახლა არ ამგონია ჩვენ ჯარი გავაგზავნოთ იქ უნდა დასახმარებლად და სიტყვიერად, ნუ ახლა ტერორისტებს გამართლება არ აქვს, ფაქტი არის ის, რა შეუნახეთ პატარა ბავშვს რომ გაიტაცებ და ქალს გაიტაცებ, იქანა უკვე ველურობა არის, ეს ველურობის ველურები უნდა თავისი ადგილი უნდა მიეჩინონ რა. თორემ ახლა ვიღაცის მხარე უნდა და ვიღაცის მხარე სიმართლე უნდა თქვა, თორემ მეტი რა. ახლა და ეს რომ აქ დროშა დაწვენ სპათაშორის მაღაზე საქმეც აღიძრა, უკვე იყო ინტერნეტში დაივიდა რომ საქმე აღიძრა, მაღაზე გამოძიება დაიწყო, მაგრამ სიმართლე უნდა ითქვას, რომ ეს ებრაელი ხალხი გინდა არ გინდა ჩვენი მოძმე ხალხია, ნახევარი საქართველოში ებრაელები ცხოვრობენ და მეც ქუთაისში ებრაელების ეზოში გავიზარდე. Ragazzi, ce n-aș fi celiba, mi-aș fi scundit, sigur, aeroportul ăsta, dacă te mod de casa cartului, să mă calache, ragazza, are RT-ul și MTV, bode RT-ul, halkis ganda. Da, uite, ca terorism, izgam, ar trebui, ar ikneba, da. Dar sunt atași ori, terorism, iar is, arabul, terorism, iar tu, da, ar is, o, terorism, iar is, is, asta, na, se via ketheben. Es, ar is, terorism, usi, scot, terorism, iar. Terorism, სხვადასხვა ნაირი არის, ათასნაირი ტერორიზმი არის. და მედია ტერორიზმიც მიდის ბოლო-ბოლო ჩვენთან, ხო? მედია ტერორიზმი, ჟურნალისტები ტერორისტები ვით არიან უკვე ჩვენთან. ეს პროვოკაციაზე წამოგაგონ რაღაცა სასწაული იქნება, 95% ჟურნალისტის სახე არის დაკარგული. კი ბატონო. გასაგები. კარგი, დიდი მადლობა ბატონო დავით, დიდი მადლობა ჩართვისთვის. წარმატებებს გისურვებთ. ბატონი დავით ახრახაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.